მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება წლის ბორბალი ტარო. ასეთ თემაზე, რას თქვენ ახლა ყველაზე მეტად გსურთ, რომ იყოთ იმ სიტუაციაში, ან ეს სიტუაცია იყოს უკვე დამდგარი თქვენ ცხოვრებაში, და რომ აი ეს რაღაცა პროცესები იყოს უკვე დასრულებული, დამთავრებული, შეიძლება იყოს, შეიძლება ეს ეხებოდეს ჯანმრთელობას, შეიძლება ეს ეხებოდეს სასამართლოს, შეიძლება ეს ეხებოდეს აწეწილ არეულ ურთიერთობებს და მოკლედ აი გინდათ რომ დასრულდეს ეს ურთიერთობა რაც შეიძლება მალე. Და ვნახოთ აბა როგორ ხედავთ თქვენ აი ამ სურვილებში და რამდენად არის პერსპექტივა რომ უახლოეს პერიოდში ისე იყოს ყველაფერი როგორც თქვენ გინდათ. ნახოთ. როგორ ხედავთ თქვენ აი ეხლა ტარო. თქვენი ფიქრები. რვიანის თასები. ნახეთ ახლა რა ხდება აქ რვიანის თასები. ეს საერთოდ არის როგორ რაღაც ეცით, როცა რაღაც მთავრდება, როცა თქვენგან მიდის ვიღაც, ან როცა რაღაცას კარგავთ. ეს არის ის სიტუაცია. არის ხართ თუ არა მაგ სიტუაციაში, რომ აი თითქოს ვიღაცა გადის თქვენი ცხოვრებიდან, თითქოს რაღაცა დაკარგეთ. გაქვთ ესეთი შეგრძნება? ნახოთ აბა. ნახოთ შემდეგ რა ხდება. Ai რაც დაკარგეთ, ან ის ვინც დაკარგეთ. Vrahot როგორ ჩანხართ თქვენ ამ პიროვნებასთან, ან ამ სიტუაციასთან დაკავშირებით. Ეს არის ცხრიანის კვერთხები. ცხრიანის კვერთხები. Ნახეთ როგორი სიტუაცია, თითქოს კონკრეტული პიროვნება ფიქრობს უკან დაბრუნებას, ან სიტუაცია. Ან სიტუაცია, შეიძლება სიტუაციას ისევ უნდა თქვენთან დაბრუნება, ან კონკრეტულ პიროვნებას უნდა დაბრუნება, მაგრამ რაღაცა აშინებს, იცით? Აი, რაღაცა თავს იკავებს. Თითქოს სამყარო გიფრთხილდებათ თქვენ, რომ რაღაც აგაცილოთ თავიდან კიდევ რაღაცა მოსაოდნელი იგივე უსიამოვნებები და რაღაც იგივე პრობლემები. Სამყაროს ჩვენ უყვარვართ და სამყაროს ჩვენ გიფრთხილდება ასეთნაირად. Იქნებ ეს სიტუაცია უნდა გავიდეს თქვენგან, არ გიფიქრიათ ესე არ უდგებით ამ საკითხს. Იქნებ კონკრეტული პიროვნება ან კონკრეტული სიტუაცია, რომელიც უკავშირდება ამ პიროვნებას, უბრალოდ გაშორებთ სამყარო თქვენ ამას, ამ სიტუაციას, რომ თქვენ არ ინერვიულოთ, რომ თქვენ უკეთესი ბედნიერებისთვის გამზადებთ. Არ გიფიქრიათ ეს? Ცუდია რომ არ მოხდა ისე როგორც თქვენ გინდოდათ, მაგრამ იქნებ კარგიც არის რომ არ მოხდა. Არ გიფიქრიათ ეს? Aba vnahot. Vnahot is konkretuli situatsia. Randenat iqo tkveni. Shevekitkhot. Is konkretuli situatsia, an konkretuli pirovneba, randenat iqo tkveni bedi. Ara. Ara. Amovida 13 arkani. Карти амбопс, რომ არა, ეს არ იყო თქვენი სიტუაცია. ეს არ იყო თქვენი ბედი. ეს იყო ჩვეულებრივი განსაცდელი, ჩვეულებრივი სამყაროს მიერ გაკვეთილი, რომ თქვენ რაღაცა უნდა დაგენახათ, თქვენ რაღაცა უნდა მიგეხოთ, რაღაცა გაკვეთილი აი ამ განსაცდელიდან. Და დარწმუნებულება, რომ მიიღეთ კიდევაც. მართალია, მტკივნეულია, მართალია, ცრემლებიანია, მართალია, ნერვიულობა ქონდათ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ასეთი იყო, ასეთი სამყაროს მიერ გაკვეთილი, რომ თქვენ დაგანახათ რაღაც აი ამ გაკვეთილმა. Მოდით ვნახოთ ამის მერე თქვენ როგორ ხედავთ. Ამის მერე თქვენ როგორ ხედავთ, ვნახოთ ტარო. Როგორ ხედავთ, აქ ჩანს ხმლების რაინდი. Რომ გონიათ პიროვნება გავიდა თქვენგან არ არის გასული. Ასე რომ თქვენი დარდი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, რომ რატო გავიდა, ვაიმე, არ არის გასული. არ არის გასული და იმდენად შეგაწუხებთ, იმდენად მოგაბეზრებთ თავს, რომ თქვენ დადგებით იმ მომენტის წინაშე, რომ თქვენ ინატრებთ, რომ გავიდეს.
გესმით ხო? Ინატრებთ რომ გავიდეს. Პარალელურ რეჟიმში ნახეთ ჩანს შეყვარებული მამაკაცი თქვენზე. Აი, გამოჩნდა ესეთი პიროვნება. Შეყვარებული მამაკაცი, რომელიც გიყურებთ, რომელიც გითვალთვალებთ, გათვალიერებთ, ყურადღებას აქცევს თქვენს ცხოვრებას, თქვენს ყოველდღიურ ცხოვრებას. Da, აბავ ნახოთ და თქვენ აქ ჩანხართ აი ესეთნაირად, ეს არის თასების დედოფალი. Თასების დედოფალი, რომელიც უნდა ბედნიერება, რომელსაც უნდა სიყვარული ურთიერთობაში ყოფნა, თქვენ ჩანხართ ასე. Apa vnachot erti tu amchinevt tken am pirovnebas. Tu amchinevt tken am pirovnebas. Ak amovida samartlianobis arkani. Tken chorobashi rats momxtara da rats ekhla xteba. Es aris zalyan iset samartlianat minda gitkhrat da apa vnachot risit kmasurs am arkans tkentvis. Risit kmasurs. Es aris 6 anis kho. შეყვარებულების არკანი, აი თქვენ გელოდებათ ასეთი ურთიერთობა. თქვენ გელოდებათ ასეთი ურთიერთობა თქვენსა და კონკრეტულ პიროვნებას შორის. Არის სურვილი, სიახლოვის, ბედნიერების, მაგრამ რაღაცა არის პრობლემა, რაც თქვენ შორის არსებობს. Ასე ვთქვათ, ბარიერი. Რაც თქვენ გიშლით ხელს, რომ უფრო დაახლოვდეთ. Apa vnachot erti ra aris es problema. Es problema aris mamakatsis mkhridan. Ai eseti ragatsa fikriani. Itsit rogor aris, ai sakmisakmeze ro mitkebat, ai daushvat gaseriozuleba, urtiertobis gaseriozulebaze ro mitkeba sakitkhi, kho? Mere ukve itsqebs fikrs. Arada titkos nakhet chamkhat rogor cheqvarebulebi. Ორი ადამიანის სურვილი რო იყვნენ ერთად. Და აი რაღაც აი ესე ფიქრობს. Მოდით ვნახოთ რა არის ხელის შემშლელი ფაქტორი აქ. ხელის შემ რაღაცა ჩქარობს. ჩქარობს ჩემო კარგო, სურვილი ერთია, მაგრამ აი აქ არის თქვენი რაღაცა კარიერული საკითხი. Ისიც რა არის, ეს პიროვნება უფრო ჩქარობს, ამ პიროვნებას უფრო სურს თქვენთან ურთიერთობის გასერიოზულება, ვიდრე თქვენ. თქვენ გაქვთ თქვენი რაღაცა გზა, თქვენი კარიერა, თუ რა ვიცი, რაღაცა ინტერესები გაქვთ, თქვენ არ ჩქარობთ, თქვენ ცხოვრებას მიყვებით, ცხოვრების დინებას. Მაგრამ აი ამ პიროვნებას უნდა რაღაც გასერიოზულება ურთიერთობის, მაგრამ არის ხელის შემშლელი ფაქტორები მისკენ. რაღაცა უშლის ხელს. Მოკლედ, წინა ურთიერთობაც ესეთი იყო. ეხლანდელი ურთიერთობაც რაღაც მომავლის ურთიერთობაც ესეთი ჩანს, თითქოს მამაკაცი უკანიხევს რაღაცნაირად და ეს კიდე საერთოდ გავიდა თავიდან ესე დაიწყო ვიდეო, ვინც ნახეთ, რომ ეს პიროვნება გადის თქვენკენ, მაგრამ მერე ისევ ბრუნდება. Da, nervebs gishlit, ase vtkvat, da tken gindat rom rats sheileba male gavides da moishorot tavidan, anu ase vtkvat, abezari partneri chans dasatsqishi da momavalshi kidev pirovneba, romelis gagvirdebat ragatsa iseti gznobebit, magram sakutar tavshi darzmnebuli arari da minda gitkvat titon ai es arkani, es pirovneba, es mamakatsi arari sando gznobebshi, imtoro ერთ დღეს ერთი კვირა რომ ერთი ქალი უყარს, მეორე კვირა შეიძლება სხვა შეუყარდეს, ხო გესმით? Აი რაღაც აი ესეთი სიტუაცია. Ხო, ну იქნება ისეთი პერიოდები, როცა ფიქრიანი პერიოდი ექნება ამ პიროვნებას, თუ რაკნას როგორ მოიქცეს. Აბა ვნახოთ თქვენი ნაბიჯები. Თქვენი ნაბიჯები, აქ ჩანს თქვენი ნაბიჯები, რომ თქვენი სვლა, თქვენი მიზნისკენ, თქვენი ჩანაფიქრისკენ და თქვენ აღწევთ კიდევაც თქვენ ჩანაფიქრს, აი ნახეთ. Ძალიან ისეთი კარგი მატერიალური კეთილდღეობა ჩანს თქვენკენ. Შეიძლება საზღვარგარეთაც კი წახვიდეთ, ну რაღაცა ისეთი სიტუაცია ჩანს. Ეს არის მონეტების დედოფალი. Აგრეთვე მე-18 არკანი. Ოფ, ღვთის მადლი, ღვთის შეწევნა, ღვთის საჩუქარი თქვენკენ.
Tisaciu care îți cuencen, da, nahit. Monete, vi monete, vi monete, vi armate, bați, armate, bați, armate, bați, cuencen. Ai eseti, mama vali, iradat, cuen. Da, modi te hașe vechi, hot, sud sau gea, de voli. Cueni pietinire, va irad sa ghit hepsi. Cueni pietinire, va irad sa ghit hepsi, apam la hot, este regut ce-am hart. Ai, te razi sau prop, razi gindatrom, dasrul de scho. Ezechi sau barigov, maze temaze. Razi gindatrom, aihla iros, aihla mohtes, dasrul de angavi de stvengan, an iot ucoiam situația și tkven gindat, moglet, ai ese, tkven gindatrom, tkven zgvedit iros, ertgulip partniori, arierulatat iot argat. Ეს პარტნიორიც იყოს ფინანსურად ძლიერი, ერთმანეთში იყოს ძალიან ისე კარგად შეთანხმებული და ურთიერთგაგება და აგრეთვე სერიოზულ ურთიერთობაში რო იყოთ. Აბა ვნახოთ ახლა ამ სიტუაციის პერსპექტივა რამდენად გაქვთ თქვენ. Შვიდიანის თასები, ნუ ფიქრი გაქვთ რაღაც ისეთი ოცნების დონეზე, კი ბატონო, აი შვიდიანის თასები ამოვიდა. Თქვენი სურვილი არის ეს. Veni survili, picri, dar nu ragața eseti, picri, picrops gogona, picrops tav, nahot, vizualizația, ceav tot. Eha nahit rahteba, kamovi, da methot mediargani, sihvaruli, rogorțars aseti, partnerul utiertoba. Aris, kventuis, rogorțit, kivilianii, kivilis montani, rai, didi sihvaruli, cit, celinzit, sihvare, badamianis, da. Ai ეს შეყვარება შემდეგ გადაიზრდება ხოლმე რაღაცა სულიერ ტკივილში. Განცდები და ასე შემდეგ. Ай, ფიქრები. Თქვენი სურვილი არის რომ დასრულდეს აი ეს სასიყვარულო თავგადასავლები და იყოს თქვენთან, თქვენს გვერდით ერთგული პარტნიორი, მაგრამ რაღაცნაირად იგვიანებს ეს სიტუაცია, მე არ ვიცი ხა თქვენ ვერ ხედავთ ვინ მიყურებთ ამისთანა. Ვინ მიყურებთ რომ ესე იგი ასეთი ასე ვთქვათ, მაგრამ შეცდომას უშვებთ თქვენ ერთ რაღაცაში, რაში იცით, გეტყვით ახლავე. Რაში უშვებთ შეცდომას? Იმდენად დიდი შეყვარება იცით? Აი ესე. Და იმდენად იცით დამოკიდებულება ამ სიყვარულზე და ამ პარტნიორზე? Რომ შემდეგ ეს პარტნიორი იღლება თქვენგან და გადის. ასე და ამდაგვარად თქვენ განიცდით მარცხს ამ ურთიერთობაში. Ერთ პარტნიორთან, მეორე პარტნიორთან, მესამე პარტნიორთან, მოკლედ ყველგან უშვებთ ერთი და იგივე შეცდომას. ყველგან იშიფრებით, ყველგან გიყვარდებათ ეს ადამიანი ძალიან, ძალიან იცით დიდი სიყვარული, დიდი შეყვარება და რა არის იცით? Თქვენი პარტნიორი ხედავს აი ამ თქვენს გრძნობებს და დარწმუნებულია თქვენს გრძნობებში. Აი როგორც წაკითხული წიგნი ისე ხართ. Წაკითხული წიგნი, რომელსაც წავიკითხავთ, დავხურავთ და გადავდებთ. Ეს წიგნი უკვე ნაკლებად საინტერესოა მე ხელმეორედ რო წავიკითხოთ, ხო ესეა? Და აი თქვენ ასეთნაირად ხართ თქვენი პარტნიორის თვალში. Შეცდომა რაში მდგომარეობს? Მთლიანად არ უნდა გამოამჟღავნოთ თქვენი სიყვარული. Ai amașia თქვენი შეცდომა. Unda aeciuianot partneri. Dae mas eșinodes suqovtvis თქვენი დაკარგვის. Მიხვდით ხომ? Sul unda eșinodes თქვენი დაკარგვის. Unda aeciuianotes. Ai ese. Am შემთხვევაში შეგინარჩუნდებათ თქვენი პარტნიორი. Mi აქვს ხედავ ქალბატონს, რომელიც მთლიანად იხარჯება აი ამ გრძნობებით. Მიყვარხარ, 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 მიყვარხარ და ეს სიყვარული სულ ესე ამისი მტკიცება, თქვენ ყოველ წუთში უმტკიცებთ, რომ გიყვართ და ეს უკვე დამღლელიც არის და ცოტა არ იყოს უფასიურდება კიდევაც, იცით, აი ესეთი გრძნობები პარტნიორის თვალში. Ამიტომ ცოტა გასაიდუმლოთ ეს თქვენი გრძნობა და ფასი დაადეთ ცოტა თქვენ სიყვარულს. Აი ესე გააკეთეთ, რომ უბრალოდ შეინარჩუნოთ თქვენი პარტნიორი. Აი ესეთი შინაარსის ინფორმაცია მოვიდა მოკლედ ადამიანებისთვის, რომელთაც უნდათ რომ დასრულდეს ეს რაღაცა გაუგებრობა, ეს სიტუაცია. დასრულდეს და აღმოჩნდეთ იმ სიტუაციაში, რომელიც გულით და სულით გსურთ.
Хон, ну ак конкретული ситуация амовида სიყვარულთან დაკავშირებით და როგორც უნდა მოიქცეთ ამ სიყვარულთან დაკავშირებით, ესეც გითხრათ ტარომ. Შეცდომა რაში მდგომარეობს თქვენი. Აი ესე. დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, რომ მიყურეთ. Შეაფასეთ ვიდეო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ. Თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის პოპულარობისთვის, წარმატებისთვის, აი ასე. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გარშის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. Da, mirecet, da, mirecet, da, 4 sati, da, când ești gavșalut, da, rot, când ești avești, când ești avești, când ești chartul, obit WhatsApp, și Viber, și Messenger, și Skype, și Telegram, și da, mirecet, gavșalut, da, rot, nahot, raurtie, tobașim, opebit, concretul, pirovna, bas, ragzunu, bas, quentan, mimate, bași, darce, tuara, murtie, tobași, gafite, tuara, murtie, tobidan, șemu, ușot, tuara, să tu ispirovna, bas, quentan, quenshovre, bași, vinaris, rounda, rasurs. Რა აქვს ჩაფიქრებული, ხო? Ამასთან დაკავშირებით დავსვათ შეკითხვებს ტაროსთან და გაიგებთ. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშობლის ქონოდეთ. Არ მახსოვს თუ ვთქვი ჩემი ტელეფონის ნომერი 599577343. Აი ესე. Moklet, gisurib jamtelobas, bednierebas, kargat qopnas da ghtishetsevna konodet. Momaval shekhvet ramde.